შოდა 1-1-ზე ფეხბურთი იწყება მეგობრებო. 13-14 წლის ბიჭებში ყველას ტაში ჯიგრები ხართ. პროექტი არის სახალხო, გააკეთეთ დონაცია მეგობრებო, დაუდექით პროექტს გვერდში, როგორც შეგიძლიათ, ვისაც როგორ შეგიძლიათ, ასევე შოდა იქნება საქველმოქმედო ფონდი, რაც ძალიან მსურს რო იყოს, კარგი სასპორტო საქმეები რო გავაკეთოთ. ხედავთ თუ რა ხდება თბილისის ქუჩებში, ასევე სიამოვნებით მინდა რომ რეგიონიდანაც დიდი მოთხოვნაა და რეგიონშიც მაგარი ამბები დავატრიალოთ, როგორც ურეკში იყო მაგალითად. და გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი, მოიწონოთ ვიდეო, გამოაგზავნეთ განაცხადი, ნებისმიერ თქვენგანს შეუძლია მონაწილეობის მიღება. ახლა კი შოდა 1-1-ზე ფეხბურთი იქნება! პირველი წყვილი ალექსანდრე და ანდრია. სამ ქულამდე. წავიდა ბიჭები. წავიდა. ნახოთ ალექსანდრე. კარგი გასვლა იყო და ბრავო, ბრავო, ბრავო. ერთი ქულა წავიდა. აბა მოგია. წავიდა, ვნახოთ აბა ბიჭები. 1-1, 1-1. წავიდა. 2-1. დაში, დაში. რა თამაშობ? ბრავო, ბრავო. ნახოთ. ო და მიულოცოთ ანდრიას გადასვლა. ალექს, გენაცვალებ. კაი ბიჭი ხარ. მეგობრებო. გიგი და გოგლიკა. წავიდა. წავიდა აბა. ო, რა სწრაფად წავიდა, მაგრამ აი ძალიან ცუდად წახვედი ძმა. 1-0. წავიდა აბა გოგლიკას შეტევა. ვა! თამაშობთ? თამაშობ! ბრავო, ბრავო, 1-1. წავიდა. სწრაფად უტევს გიგი, ძალიან კაია და ბრავო, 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 ბრავო. ნახოთ ბიჭები. ვა, ბიჭო! Rainbow flick-ი გაგვიკეთა, კაი იყო, ბრავო. მოუწონოთ ყოჩაღ, კაი, კაი მსვლელობა იყო, ბრავო. გოლს თუ გაიტან, გადადიხარ, დაცვა გინდა. ბრავო! ო! 2-2. ა? 1-2. და ეს იყო მეტ. ა, მოიგე? ბაზარი არაა ძმაო. მილოც. ჯიგარი ხარ ძმაო. ვა, რატო გამომეპარა ტო? ხო მოიგე შენ თუ არა? არა, ჩემი ძმა იყო. ა, გადა, ოფ, რა მაგრა გავხარ ჩემ. ჰა? ტონა? მეტონა. მეტონა? მაგრა და მეტონა, შემდეგი მერვედფინალი. ა, მაგრა რა კარგად არის, ბრავო. თამაშობ, დრო არის, თამაშობ. ვა! გადამოწყდა და მეკარე ამ შემთხვევაში მცველის იყო და მეკარის დარღვევა უფრო იყო და საგოლე მომენტი იყო, ამიტომ პენალია და მაგრა უწყავს პენალს. და გოლ! და პირველი გოლი მაგრამ, ყოჩაღ მაგრა, კაი ბიჭი ხარ. მეტონას შეტევა ეხლა ნახოთ, წავიდა. დრო ბევრი გაქვთ ბიჭები, წავიდა. ეგრევე გავიდა, ბრავო, ბრავო, 2-0. ბურთთან ძალიან კარგადაა, მაგრა. თამაშობ, თამაშობ. ბრავო, მეკარე. მაგრა, დაცვა გინდა, გოლი გინდა რომ ჩაერთო და შანსი შეინარჩუნო. წავიდა მეტონა შეტევა. აუ, რა კაი გადატარება, თამაშობ. კაი დაცვა უნდა ეხლა მაგრა. დრო გაქვს. დრო გაქვს. აა და მიულოცოთ მაგრას მეოთხედფინალში გადასვლა. ნაცვალე მეტონ ჯიგარი ხარ ძმა, მაგარი კაცი ხარ. ორი დინამოელის შერკინებაა. დინამო თბილისი მოვიდა შოდა 1-1-ზე ფეხბურთში და ვნახოთ აბა. მეკარე აქეთ კანი, ოლივერ კანი მყავს. ნოიერი? კი ბატონო. ანდრია და ლაშა. დავაი ბიჭები. წავიდა ბიჭები. ანუ აა! 1-0. თამაშობთ. ორივე მარცხენა ყოფილა. ვა, რა კარგი რაღაცის თამაშობთ ჯერ, არის, სივრცეც არის. ო, კაი დაცვა. თამაშობთ. ო, თამაშობთ, გაგრძელე. ვა! საღოლ ანდრია, საღოლ. წავიდა. დავაი ბიჭები, გავამხნევეთ. ნახოთ, ლაშა რას იზავს? თამაშობ! გაგრძელე. ვაუ! და აღარ დათმობს ამას ანდრია, აღარ დაუთმობს და ანდრიას მიულოცავთ გადასვლა. კაი ბიჭები არიან, დინამო თბილისი. გენაცვალე ლაშა, კაი ბიჭი ხარ. წავიდა. წავიდა, კაი თამაშია, კაი დაცვა. ნიკა შეტევა. ნიკა კაი ჩანს აქ, ხა. მგონი შეტევაც კაია, აბა. 1-1. აბა, საბა რა შემოგთავაზებს? არაფერი გაუსრიალდა. 2-1. ნერვიულობენ და გავამხნევოთ. კაი გასვლა იყო და აი, გამხნევება! აი ეგ არის გამხნევება! ბიჭებს შეუძლიათ, მაგრამ შოდა ერთიეძე ფეხბურთი, მაგიტომაც დავიწყე, რომ ეს გამოცდილება მიიღონ ბავშვებმა კამერებთან მუშაობა, ხალხის ემოციები და იმიტომ რომ ეტყობათ ნერვიულობა ბიჭებს, ზოგი ვერც მოძრაობს, ისე ნერვიულობენ და ესეც ერთგვარი, როგორც კი გავამხნევეთ, აგე რა გოლი გაიტანა კი ვნახეთ. წავიდა საბა, ნიკა, წავიდა ბიჭები. ვაუ! ბრავო, ბრავო, ყოჩაღ, ყოჩაღ. ნიკა შეტევა წავიდა. არა, კარგად წავიდა. ვა! საღო ნიკუშ! ბრავო ნიკა! წავიდა საბა. საერთო დრო. კაი ბიჭები არიან ძალიან. კაი წყვილია რა გაგვიკეთა! ო, დააგვიანე დარტყმა, არა და კარგი იყო. 2-2, 2-2. თამაშობ, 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 თამაშობ. ვაუ! არა, არა, არაფერი ჯარიმა არ იყო. მილოცავ გადასვლას. ნიკუშ, ჯიგარი ხარ, გენაცვალე, კაი ბიჭი ხარ. გულშემატკივრები? ერთგული გულშემატკივრები? წავიდა აქტიური, ეგრევე გაუგდო. ვაუ, ეგრევე! სანდრომ რა ემოციები გვანახა, ბრავო სანდრი. წავიდა. აბა, ვაჟა როგორი იქნება ბიჭებო? ო, რა კაი ცრუ მოძრაობა! ვაუ! ვა, კიდე გაუკეთა, ბიჭო, კიდე გაუკეთა! ვა! საღო ვაჟი! საღო ვაჟი! რები გაგვიკეთა ძმა? მომავალი ნაკრების ბიჭები არიან ესენი. წავიდა. წავიდა. სანდრო! ბრავო, ბრავო, სანდრო, ბრავო. დღევანდელ შეჯიბრში გამარჯვებულს დაასაჩუქრებს თოქ სპორტი 150 ლარიანი ვაუჩერით, რისთვისაც მადლობას ვუხდი სპორტულ მაღაზია თოქ სპორტს. აბა ვნახოთ. ნახოთ. ნახოთ. კაი ბიჭები არიან და საღო! ისეთი წყვილია, რომ ფინალშიც კი სიამოვნებით ვიხილავდით ასეთ წვილს, მაგრამ აქ შემთხვევითობის პრინციპით ხდება დაწყვილება და რას ვიზავთ ასეა. სანდრი, გოლი გინდა? ვაჟი, თავი უნდა დაიცვა. აბა ვნახოთ! წავიდა! აუ, აგრესიული დასვა შემოგთავაზა და გილოცავ გადასვლას სანდრო, შენ გენაცვალე, მაგარი ბიჭი ხარ და ორივე მაგრები ხარ ძალიან. ბოლო მერვედფინალია, ნიკა ჩვენთან ერთხელ ნამყოფია ძმა, დიდებში მინდაო, დაჟე მონაწილეობა ვიძახ მაშინ და ნახოთ თავის ასაკში ნიკა კაი ბიჭია და სანდრო, გენაცვალე სანდრიკ. წარმატებები ორივეს, ბოლო მერვედფინალი ვნახოთ ბიჭები რა შემოგთავაზებენ. მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ ვიდეო, არ ვიძახი ხოლმე ხშირად ამ. გამოიწერეთ რა ეს არხი რა. არ უნდა გამოიწერონ არხი? კი, აბა რა. რავი, რატო არ იწერთ, ვერ ვიგებთო. კარგი რაღაცეები კეთდება. არ ნერვიულობ, თავისუფლად გენაცვალეთ თქვენ. წავიდა პირველი შეტევა. თამაშობთ. ნიკა კაი ბიჭია, მე მახსოვს. ეგრევე მივარ და სანდრო, ვა! დაისვა. დაისვა, ნიკუშ, კაი იყო სანდრიკ. გონია რომ უნდა დაგეტყა დროულად რა. წავიდა, მიდი. ბრავო, სანდროც კაი ბიჭია ძალიან, მაგრამ აქ ნიკასია და 1-1, 1-1. წავიდა ნიკა შეტევა. თავს დაიცა. აუ, სად შეაგდო ტო? მაგარი გოლი შეაგდო ძალიან, საღო. მეკარეები გამოგვიგზავნა იან ქიფერ სქულმა, ავარჯიშებენ მეკარეებს, ძალიან კარგი სკოლაა და როგორ მოგწონს სადაც ვარჯიშობ შენ? შეგეძლო ეხა აღება? გენაცვალე. ჯიგარი ხარ. წავიდა სანდრო. ეგრევე დაიწყო სანდრომ და კაი ვაცანდოთ ბარემ და მიულოცოთ ნიკას გადასვლა. ანდრია და გოგლიკა მეოთხედფინალი, დღევანდელი შეჯიბრის მეოთხედფინალი. წავიდა. რა კარგიად ხარ. ოუ! რა შემოგთავაზა გოგლიკა, რას უყურებდა? მოიცა ძმა, აი ნერვიულობა რაზე გვეტყობა, იცი მაგრად ვჩქარობთ და მოვეშვათ, შევეგუოთ კამერებს, ხალხს. აბა დიდი ფეხბურთის თამაში როგორ გინდა ძმაო, იქ 100 000 კაცი რო გიყურებს. მერე რა უნდა ქნა? წავიდა. ო, ბრავო, 1-1, სამამდეა ის. აბა რა სიზავს? დაიცვა თავი, დაიცვა. რა გულშემატკივრები ყავს? თამაშო, თამაშო. ვაუ, საიდან გაუტარა ბიჭო, ბიჭო, 2-2, 2. გოლი გინდა? თავდაცვა გინდა? ნახოთ რა, კაი ცაცია არა და გავიდა. ვაუ! მიულოცოთ, მიულოცეთ. გოგლიკა. ანდრი, ანდრი, გენაცვალე ძმაო, კაი კაცი ხარ, მებრძოლი მაგარი კაცი და ჯიგრები ხარ თქვენს, რომ ვინ მოიგებს? გოგლიკა. აი ეგეთ არის გოგლიკა. შემდეგი, ანდრია და მაღრა. წავიდა. ნახოთ, ნახოთ. რა სიზავს? გავიდა ბიჭო. მეკარე! ო, აი, მაღრას ჩართულობა, დაცვა, ბოლომდე ბრძოლა. ყოჩა, ყოჩა. ნახოთ, ნახოთ მაგრა რა სიზავს. მაგრა კაი ბიჭია, ბიჭო. დაარყვა მეკარე, მეკარე. ავახნევ ბიჭო. აბა ვნახოთ. გაუწია! არა, არა. აბა ვნახოთ მაგრა რა სიზავს. დრო გაქვს. ელოდება მაგრა. ვა, კაი იყო. აბა ანდრია. ანდრია რა სიზავს ნახოთ, გაუწია! რა დაცვა ითამაშა! აია, გავიდა. რა დაცვა იყო, საღო, ძმაო, გილოცავ ნახევარფინალში გადასვლა. ანდრი, ანდრი. გენაცვალე, კაი ბიჭი ხარ, ძმაო. ყოჩა, კაი ბიჭი. ნიკა და საბა. ნახოთ, ნახოთ რა. აბა. ნახოთ ნიკას შეტევა. გაუწია! ო, კარგი იყო. საბას შეტევა. წავიდა. არა, არა, ვამეორებთ, ვამეორებთ. ვამეორებთ. თუ ცუდი პასია, შენ გაჩერება შეგიძლია. მიეცი. წავიდა. საბაც კაი ბიჭია ძმა. აი რაღაც კაი სქილის გაკეთება უნდა და მაგრამ 1-1, 1-1 ბიჭები. 1-1-ია ჯერ. აბა. ნახოთ აბა ნიკა. გაუწევს? დასარტყმელზე უნდა გასვლა, მაგრამ უჭირს გასვლა, მაინც მარჯვნივ წაიღო. არის ჯერ დრო, არის დრო. 4 წამი, 1 2 3! საღო, საღო. ვა! საღო, კაი იყო, კაი იყო. აბა გაიტანე, უფრო გაიტანე. თამაშობ, დრო არის. აბა, აბა. ელოდება, რას მოიფიქრებს? აა და კიდე რაღაცი და არ გამოუვიდა და არა უშავს, აბა გენაცვალე, ჯიგარი ხარ, კიდე გელოდები. ნიკა, გილოცავ გადასვლას, ნიკუშ. ნახევარფინალში გადავიდა. ნახევარფინალში. როგორ მოგწონთ მეგობრებო? აბა როგორ მოგწონთ? კარგია, კარგია. ვის გულს ვის გულს შემატკე? ხობას აქ ხარ. აი აქა. აა ნიკას გულს შემატკე, რომ და გადავიდა ნახევარფინალი. ნახევარფინალი უკვე კაი შედეგია მაინც, ხო? რაც არ უნდა იყოს. რა გინდა 200 ძახი ბევრი? ბევრი ესეთ ტურნირი გვინდა რა, რომ ბევრი შო და ერთ-ერთზე ფეხბურთი კი, კი, ძალიან ბევრი გვინდა. მერე გამოიწერო ნახი მაქსიმალურად. უნდა გამოიწერო, უნდა ნიკო, შენ რას იტყვი? გამოიწერე ჩო და 1-1 არხი, რომ უფრო განვითარდეს ეს ტურნირი. გენაცვალე, ჯიგრები ხართ. და YouTube ლიგაზე! ჩო და YouTube ლიგაზე! ჩო და YouTube ლიგაზე! გავამხნევოთ, აბა გავამხნევოთ. შემდეგი მეოთხედფინალი. ვაჟა და ნიკა. წავიდა, აბა. ნიკა შეტევა. წავიდა ნიკა შეტევა. და კაი დაცვა იყო, ბრავო. წავიდა ვაჟა. ვაჟა ძალიან კაი ბიჭია, რაც რომ მოძრაობები აქვს! ო, რა კარგი იყო, ოდნავ გაექცა. 1-1, 1-1, წავიდა ნიკუშ, წავიდა. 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 თამაშობ, ო, აქტიური თავდაცვა ვაჟასგან, აქტიური თავდაცვა. წავიდა. წავიდა, დრო არის. რა კაი მოძრაობა. თამაშობ, თამაშობ ჯერ. დრო გაქვს. გავა დასაწყისზე გავიდა და ატყა და თამაშობ. კაი, 2-2, 2-2. წავიდა. ეგრევე მივარდა, აპატიებს ნიკუშა. ეგრევე მივარდა. დრო და მიულოცოთ გადასვლა. ბრავო ვაჟა. ნიკუშ, ნიკუშ. გენაცვალე. პირველი ნახევარფინალი გოგლიკა და მაგრა, მაგარი ბიჭები ძალიან და წავიდა აბა ხუთქულამდე. ნახოთ. ო, კაი დაცვა იყო, კაი დაცვა იყო, ბრავო, ბრავო. ქულები დაიწერე რა, თოკო. გოგლიკა დაცვაში. მიდი, მიდი, ბოლომდე. შეუულია. 1-1, 1-1, წავიდა. ვა! ვა, რა გაგვიკეთა, ბიჭო? რა გაგვიკეთე ძმა, საღო? ვა. 2-1, 2 2-1, 2-1. წავიდა. აა! შეტევის გამეორება ფეხში მოარტყა, ჯარიმა იყო. წავიდა. ბრავო, მაინც გაუტანა. წავიდა გოგლიკ. ო! გოგლიკ, თავს თუ დაიცავ ერთვები 4-2 ხდება ჩვეულებრივად, მაგრამ თუ გაიტან გადადიხარ ფინალში. აო, ბრავო. ჩაერთო გოგლიკა 4-2-ია. გოგლიკ, გოლი გინდა ძმა, მაგრა თავდაცვა გინდა, წავიდა. ბრავო! ბრავო! საღო ძმა, ბრავო, მხეცი ხარ ძმა, მხეცი ხარ. 4-3, რა ქნა? მაგრა ცოტა ნელა მოძრაობს, არა და კაი მოძრაობები აქვს. ეს უკვე შეცდომაა, ჩემი აზრით, მაგრამ ვნახოთ რას იზავს. თუ გამოუძვრება, ჯერ არის დრო, გადაიწე იქით. სამი წამია. ეპიკ მომენტია ისევ შო და ერთი ესე ფეხბურთში 4-4, გოგლიკამ მაგრა ამოქაჩა. თავის ძმა ტყუპის ცალი ამხნევებს და ეპიკ მომენტია 4-4 ხუთამდეა. წავიდა. წავიდა! წავიდა! თამაშობ. ფეხბურთში საჯს შეცდომები მოსდის, აქ ვამოწმებთ, ვუყურებთ, ვცდილობ, საჯი არ ვარ, მაგრამ ნუ ამ შეჯიბრზე ესეა და რაც გადამოწმდა, პასი არ ჩაითვლებოდა, ცუდი პასი იყო, მაგრამ გააგრძელა გოგლიკამ და რაც გადამოწმდა, ხელი თამაში ჩანდა, ამიტომ გამეორებაა შეტევის. გოგლიკ, შანსი გაქვს. მაგრამ თავს იცავ, ფინალში ხარ, გოგლიკ გოლს იტან, გადასული ხარ. ეპიკ მომენტი ისევ და ისევ შოტა 1-1 ფეხბურთში. ეპიკ მომენტი. წავიდა. და დაისვა თავი და მიულოცო. არაფერი გილოცავ ძმაო რა, რატო ნერვიულობ? გოგლიკ, გენაცვალე, კაი ბიჭი ხარ. შემდეგი ნახევარფინალი ვაჟა და ნიკა. ნახოთ ვინ გადავა ფინალში. წავიდა აბა. გაჩერდა, არა, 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 არა. გაჩერდა, არა, გაჩერდა, გაჩერდა. დავინახე რომ გაჩერდა. ძალიან მივა და ნახოთ რას იზავს ნიკუშა. თამაშობს და არტყავს. და ბრავო ვაჟა, ბრავო ვაჟა. თამაშობ. მოიცა, ერთი წამი, ერთი წამი. ნიკას გულშემატკივრები? ვაჟის გულშემატკივრები? აა, ბიჭო, რა ხოძე არიან ჩემი? რა ხოძე არის? ჰა? ორივეს მაგარი გულშემატკივრები ყავს, მაგრამ რა ნიკას გულშემატკივრები უფრო გამოჩნდა. 3-1-ია? დავაი, წავიდა. აა! გამეორება, გამეორება. გამეორება, 3-1, ვაჟა შეტევაშია! ო, ბრავო ვაჟი, ბრავო ვაჟი. ესე იგი, 4-2-ია, ხო? გოლი გინდა ძმა. თავი უნდა დაიცო. წავიდა. ო, აგრესიულად. ვაჟი, კაი ბიჭი, მეტკინა არა უშავს. აგრესიული დაცვა გეთამაშა, ხო? ჰა? ნიკა, გილოცავ ძმაო, გადასვლით ფინალში. დღევანდელი შეჯიბრის ფინალი მაღრა და ნიკა. გავამხნევოთ, მეგობრებო, გავამხნევოთ, აბა! წავიდა მაღრა შეტევა. დაუფარა ეგრევე. ყუბას გეძახიან? ყუბა. წავიდა ნიკა. რა კარგი გასვლა იყო და ბრავო, ბრავო. ბრავო. ნახოთ მაღრას შეტევა. 2-0-ია, 2-0. წავიდა მაღრა. აქ მაღრა არის შეტევაზე. ჯარიმა, ჯარიმა, გამეორება. ფრთხილად ცოტა. აქ შეტევაზეა მაღრა. მაღრა კაი ბიჭია და გავიდა და ბრავო! ბრავო მაღრა! ეს გოლი ძალიან კაი იყო. აი, ხო დრო? ნახოთ კიდე თუ გაუტანს გოლს. რა კაი ჩვენებები აქვს და რა კარგია! ბრავო! ბრავო! ძმას მგონი ლევანტეს სკოლა აქვს გამოვლილი ძმა, ხოძეა. 3-1-ია, 3-1. წავიდა მაგრა. კაი, აი სრულ მოძრაობა სწრაფად წაღება, კარგი იყო, მაგრამ გაჩერდა. დრო არის. დაურტყა და გაუტანა! გაუტანა ბიჭო! რა ფინალი გვაქვს მეგობრებო, რა ფინალი გვაქვს? ყოჩაღ რა მაგრა გაუტანეს აღო. ბრავო. წავიდა. გამოიცა. ნახოთ უკვე ვერაფერს ვერ ვიძახი, ისეთი თამაშობ. აა, ფრთხილად. ნიკა, რო წართმეულზე ხელს ნუ გაქაჩავ მე. 3-3-ია, 3-3-ია. წავიდა, წავიდა. წავიდა! სწრაფად არ ხდება, მაგრამ თამაშობს. თამაშობ, თამაშობ. ოთხი ქულა გაქვს შენ. სამი ქულა აქვს მაგრას, თავდაცვა გინდა მაგრა და გოლი გინდა შენ. წავიდა. გაიცი. აგრესიული დაცვა შემოთავაზა აქ მაგრამ. 4-4. მაგრა. გაიტან გოლს. გამარჯვებული ხარ. თავს დაიცავ ნიკა, ნიკა არის გამარჯვებული დღევანდელი მაგარი შეჯიბრის 4-4-ია. მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო. ძალიან მაგარი შეჯიბრი გვაქვს. წავიდა ბიჭები. ეპიკია. რატო ანელებს არ ვიცი, მაგრამ და მიულოცოთ ეგრევე. მიულოცოთ. ა? არა, არა, არა. ნიკა გამარჯვებული. ცოტა 1-1-ზე ფეხბურთის გამარჯვებული. მიულოცოთ ნიკას, ძალიან მაგარი ბიჭი. გამარჯვებული. თოქ სპორტი, თოკო დააჯილდოვებს 150 ლარიანი ვაუჩერით. დამსახურებული მაგრად იბრძოლა. ლევანტეს ფორმა იცვა თან და მე მგონი რაღაც ყველა აქ გამოვლილი მაგარი გოლების გვანახა. ბიჭებო, როგორ მოგეწონათ დღევანდელი დღე? თხოვთ რომ გამოიწერეთ არხი მეგობრებო, მოიწონეთ ვიდეო. ულოცავ ნიკას, ხო და 1-1-ზე ფეხბურთი, ბევრი რო გაკეთდეს, გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი. გემშვიდობებით, აბა დროებით მეგობრებო..